მოგესალმებით ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. ჩვენი საუბრის თემა შეეხება საქართველოში არსებულ პრორუსულ ჯგუფებს, ეგრეთ წოდებულ კონსერვატულ ჯგუფებს, რომლებსაც აქვთ დღის წესრიგი და ბოლო პერიოდში თუ გადავხედავთ მათ საქმიანობას, მათ საქმიანობა იზრდება, მასშტაბებს გულისხმობ. საინტერესოა ის გზავნილები, რომელსაც ისინი ყოველდღიურობაში აკეთებენ, დროის კონკრეტულ პერიოდში რაზეა დაფუძნებული, რაბმას პოულობენ ისინი საზოგადოებასთან და მათი აი ამ ჯგუფების გავლენის მასშტაბი ჩვენს ქვეყანაში როგორია თქვენი დაკვირვებით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში დავიწყებდი იქიდან, რომ მათი გავლენა ძირითადად და მათი ტაქტიკა ეფუძნება დეზინფორმაციას, სიცრუის გავრცელებას და ეს გამოცდილი გზა არის, გამოცდილი ტაქტიკა მათი. შეიძლება ითქვას, რომ ანალოგია ამისი არის რუსეთის სახელმწიფო ტელევიზიები და მასობრივი ინფორმაციის საშუალებები, რომლებიც ფაქტობრივად სრულ დეზინფორმაციას ავრცელებენ და მიმართულია უკვე ჩვენი ამ მე ვიტყოდე პირდაპირ ნეოფაშისტური ჯგუფების მიზანი მიმართული არის იქითკენ, რომ რაც შეიძლება მეტი კონფლიქტი გააღვიონ საზოგადოებაში, მოატყუონ ადამიანები და გამოიყენონ მათი მდგომარეობა, იქნება ეს სოციალურ-ეკონომიური მდგომარეობა თუ შიშები გარკვეული საკუთარი პოლიტიკური ბიზნესისთვის, ან კერძოდ კიდევ უფრო მეტი კონფლიქტის, კიდევ უფრო მეტი დაძაბულობის შესახმელად. და არაერთი გამოკითხვის თანახმად პრორუსული ჯგუფების ძირითად დასაყვნეს წარმოადგენს ერთ მორწმუნეობის კონტექსტი, ის რომ ჩვენ და რუსეთს გვაერთიანებს ერთმართლმადებლური ქრისტიანობა. რამდენად არის ეს საკმარისი ნიადაგი იმისა, რომ ეს ჯგუფები იყვნენ წარმოდგენილი იმ ფორმით, როგორც არიან დღეს ჩვენ საზოგადოებაში, და ეს არგუმენტი, ეს კავშირი სწორედ რამდენად ასაზრდოებს მათ ყოველდღიურ ნარატივს? გასახსენებელია ის, რომ მათ დასაყრდენი, რა თქმა უნდა, ყავთ თავად ეკლესიაში და მთელი რიგი მათ შორის მაღალი სასულიერო იერარქები ავლენენ ერთმნიშვნელოვნად პრორუსულ პოლიტიკას. შესაბამისად, ეხლა ეს თავისთავად რომ არგუმენტი არ არის, დაგვანახა უკრაინა, უკრაინის ომა, უკრაინის ნაში რუსეთის შეჭრამ და სამხედრო აგრესიამ, დაგვანახა რომ მართლმადიდებლობა არ ნიშნავს, ერთმოწმუნეობა არ ნიშნავს იმას, რომ ეს მშვიდობის და კეთილდღეობის ფაქტორი შეიძლება გახდეს, არამედ პირიქით გამოყენებული იქნას უბოროტესი მიზნებისათვის, რუსეთის იმპერიალური მიზნებისათვის, და აი ეს დღეს უკვე სახეზეა. ბოლო წლების განმავლობაში ხან ერთი პრორუსული და შესაბამისად ნეოფაშისტური, ხან მეორე ჯგუფი გამოდის ასპარეზზე, ზოგმა მოახერხა ისიც, რომ პარლამენტში შეღწიათ, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს არის მაინც საბედნიეროდ ძალიან მოკლე მომავალზე გათვლილი დროებითი ეფექტის მქონე. იმედის მომცემი არის ის, რომ ისინი ვერასდროს აი ამ მინიმალურ გავლენას, გავლენის ზღვარს ვერ გადააბიჯებენ. არ არის საქართველოს მოსახლეობა ისეთი უგუნური და გონებისგან დაცდილი, რომ ამ პროვოკატორებს, ამ სინდის ნამუსგარეცხელ მატყუარებს გაყვეს და მათ ბოდვებს, მათ უსინდისო ცილისწამებებს და ტყუილს, რომელშიც ისინი დიდოსტატები არიან, წამოებოს, გაბრიყდეს და სიბრიყვის ქვეშ მოექცეს. თქვენ როგორც თქვით, ძალიან ცირია იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც შეიძლება აი ამ გავლენის ქვეშ მოექცნენ, თუმცა საზოგადოება ერთია, სახელმწიფო მეორე. ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე ფაქტი გავიხსნათ, როდესაც სწორედ პრორუსული და სწორედ მსგავსი ტიპის ალდობრივი ჯგუფები არაერთხელ ახორციელებდნენ მშვიდობიან მოქალაქეებზე აგრესიას, და მათ შორის ჩვენ შეგვიძლია გავიხსნათ 5 ივლისის ფაქტი, როდესაც ჟურნალისტებს თავს დაესხნენ, ამ ძალადობის ორგანიზატორებს არ აქვთ ადეკვატური სასჯელი გამოცხადებული. საინტერესოა სახელმწიფოს როლი რა არის მაშინ. გასაგებია თუ მცირია და ამ თვალსაზრისით ნაკლები საფრთხეები შეიძლება ველოდებოდეთ, მაგრამ ამ სიმცირის მიუხედავად ის ზიანი, რაც საზოგადოებას ადგება, სახელმწიფო რატო არ დგას მოწოდების სიმაღლეზე და რატო არ იცავს იმ წესრიგს, ისთვისაც ის არის მოწოდებული? მარტივად ვიტყოდი, რომ სახელმწიფო რეალურად იმდენად მოშლილი და გადაგვარებული გვაქვს, რომ ის უკვე იმ ფუნქციას, რაც სახელმწიფოს უნდა ევალებოდეს და რასაც სახელმწიფო უნდა წარმოადგენდეს, რეალურად ვერ ასრულებს. თქვენ გაიხსენეთ 5 ივლისი გასული წლის, 2021 წლის, შეგვიძლია უფრო ღრმათად ჩავიდეთ, 2018 წელი, 2019 წელი იქნებოდა ეს მაისის მოვლენები, 2018 წლის თუ შემდგომ ივნისის, 20 ივნისის მოვლენები, 2019 ეს ყველგან თუ გავიხსენებ და ამის გახსენება ძნელი არის, ყოველთვის
კონტრაქციად, აი ამ დიდი საპროტესტო გამოსვლების და დაალგების საწინააღმდეგოდ ჩნდებოდნენ ეს ნეოფაშისტური ძალადობრივი აგრესიული ჯგუფები და ფაქტობრივად სახელმწიფო მაშინ ადრე უფრო ესეთი გამშველებლის თუ მარეგულირებელის როლს ასრულებდა. მაგრამ შარშანდელმა მოვლენებმა 5 ივლისის მოვლენებმა პირდაპირ და ცხადად ყოველგვარი ეჭვის გარეშე გვაჩვენა, რომ ამ ჯგუფების ხელშემწყობი არის სახელმწიფო, კერძოდ სახელმწიფოს მართველი პოლიტიკური ძალა. პრემიერ-მინისტრი გამოდის და ფაქტობრივად მხარდაჭერად გვევლინება აი ამ ძალადობრივი ფაშისტური ჯგუფების, ისე როგორც წამყვანი პოლიტიკური ფიგურები თვითონ მართველ პოლიტიკურ ძალაში. არა მარტო ქართველი ნეოფაშისტები, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ცხადზე ცხადია. უმეტესობა, თითქმის ყველა ხელშეწყობილია პუტინის ხელისუფლების მხრიდან. მე გულისხმობ, კიდევ ვიმეორებ, არა მხოლოდ საქართველოში, იგივე შეიძლება დავინახოთ ევროპაში, ლათინურ ამერიკაში, ჩრდილოეთ ამერიკაშიც კი, ყველანაირი ექსტრემიზმის, ფაშიზმის მეთაური და ხელმძღვანელი დღეს არის პუტინის რუსეთი. მაქსიმალურ დახმარებას ისინი იღებენ სწორედ რუსეთისგან. ესე რუსული პოლიტიკის ნაწილი, დესტაბილიზაციის, დაძაბულობების, კონფლიქტის კერების შექმნა, დასანანია, რომ ზოგიერთს ჩვენს მოქალაქეს, ან არა მარტო ჩვენს, არამედ ევროპელებსაც შეიძლება, თუ აზიელებს, თუ რა ვიცი, აი სადაც კი რუსეთს გავლენა შეიძლება ჰქონდეს, ვერ ხვდებიან ამას. ვერ ხვდებიან იმ სიცურვეს, დეზინფორმაციას და წამქეზებლურ პოლიტიკას, რომელსაც რუსეთი აწარმოებს და მოტყუებით კიდევ ვიმეორებ საბედნიეროდ ეს არის მცირერიცხოვანი ჯგუფების საზოგადოების სხვადასხვა მიზეზების გამო, რატომ მიაჩნიათ მათ, თქვათ, რატომ ექცევიან აი ესეთი დემაგოგების და ესეთი ექსტრემისტების გავლენის ქვეშ, მაგრამ ფაქტია, რომ მათ აი გარკვეულ თუნდაც მცირერიცხოვან სეგმენტზე საზოგადოების აქვთ გავლენა. და ამის მიზეზი ისიც არის, გულაცურება შეიძლება იყოს, თქვათ, უფრო ესეთი დემოკრატიული თუ დემოკრატიულობა დეკლარირებული პოლიტიკოსების მიმართ, თან მედია საშუალებების მიმართ და სიმართლე, რაც თქვათ, მე რასაც მედია უნდა მიუკერძოებლად გადასცემდეს და ჩვენ ვხედავთ იმასაც, რომ მედია, ჩვენი ქართული მედია ძირითადად პარტიული ინტერესების დამცველია, იქნება სამთავრობო თუ ოპოზიციური პარტიების და ასეთ შემთხვევაში აი ეს მოცემულობა, რომ ყველა მხარე გარკვეული დოზით იტყუება, საშუალებას აძლევს აი ამ ექსტრემისტულ ფაშისტოიდურ ჯგუფებს ნიადაგს უქმნის წარმატებისათვის. მნიშვნელოვანია სახელმწიფოებრივი გააგებაც ჰქონდეს თითოეულ მოქალაქეს. არის რაღაც საკითხები, რაშიც შეიძლება მეც და მათ შორის თქვენ სხვადასხვა აზრი გქონდეს, თუმცა სახელმწიფოს იდეა, რაც არის ამ შემთხვევაში, რაღაც ის მერ ჩვენ გაერთიანებული უნდა ვიყოთ როგორც ერი. აი ამ საერთო თუნდაც მტრის მიმართულებით გაერთიანება რატო ვერ ხერხდება ჩვენ საზოგადოებაში და თუნდაც ეს მცირე ნაწილი მაინც რატომ ახერხებს ამ შემთხვევაში რაღაც ფაქტებით მანიპულირებას და მათ შემთხვევაში რატო ვერ ხერხდება თქვა აი ამ საერთო მტრის მიმართ გაერთიანება. პირველ რიგში ალბათ ეს რომ შესაძლებელი იყოს და არსებობდეს საზოგადოებრივი კონსენსუსი, განსაზღვრა იმისა თუ თქვა რომ ვინ არის, საიტკენ მივდივართ, რა გვინდა, რა მიმართულებით მისწრაფვის საქართველო და შესაბამისად ირკვევა ვინ არის შენი მოწინააღმდეგე, ვინ არის შენი მეგობარი, არა? და აი ესეთი კონსენსუსი სამწუხაროდ დღევანდელ საქართველოში არ არის. იყო მეტნაკლებად წარსულში, ვიცოდით თქვა ერთი მხრივ არსებობდა ეს დეკლარირებული ორიენტაცია დასავლეთის მიმართულებით, დემოკრატიზაციის, ევროკავშირის, ეკონომიური განვითარების, სოციალური განვითარების და ასე შემდეგ, მაგრამ დროთა განმავლობაში და განსაკუთრებით ბოლო 10 წელი, უფრო 21 საუკუნეში ეს ფაქტობრივად დაიკარგა. ხედავდით ჩარშანაც წელსაც ხედავთ მართველი ძალის პირდაპირ კონფრონტაციას დასავლურ ინსტიტუციებთან, მათ შორის ევროკავშირთან, ამერიკასთან, შეურაცხყოფელი განცხადებები, სიცრუე, დეზინფორმაცია, რომელსაც უკვე თავად მართველი პოლიტიკური ძალის მაღალი ეშელონებიდან წამოსულს ხედავთ. საქართველოს მართველი პარტია უჩივის საქართველოს პრეზიდენტს. ეს უპრეცედენტო ფაქტია, რა. უჩივის პრეზიდენტს იმის გამო, რომ რეალურად საქართველოს პრეზიდენტმა შეიძლება ითქვას, რომ რა ვიცი, სინდისი
დაუბრუნა ქვეყანას, როდესაც მან ერთმნიშვნელოვნად ცხადად და ძალიან მაღალი ტრიბუნებიდან გააკეთა განცხადებები საქართველოს პოზიციის შესახებ და ქართული საზოგადოების პოზიციის შესახებ, არა, მხარდაჭერა უკრაინელ ხალხს, რაც ჩვენ ფაქტობრივად მართველი ძალისგან არ მიგვიღია. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, ბატონო გიორგი, და იმედი დავიტოვოთ, რომ შეძლებს ჩვენი საზოგადოება კონსოლიდაციას კონკრეტული საკითხის მიმართ, რაც შეეხება ამ შემთხვევაში დასავლურ ღირებულებებს და იმას, რომ სახელმწიფოც იზრუნებს საკუთარ მოქალაქეზე, იქნება სწორედ იმისკენ მიმართული, რომ დაიცვას თითოეული მოქალაქის უფლება. მოკლედ ამ იმედებით გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა.